ამას გინტურის სასტიკი მკვლელობა საერთაშორისო მასშტაბით ხდება რეზონანსული. ევროპარლამენტი ამზადებს დოკუმენტს, რომლითაც რუსულ ოკუპაციას და რუსი სამხედროების სისასტიკეს დაგმობს და მკვლელების დასჯას მოითხოვს. რუსი ოკუპანტების მიერ მოკლულ თამას გინტურთან დაკავშირებით ევროპარლამენტში საგანგებო რეზოლუციას კენჭს დღეს უყრიან. ინიციატივის ავტორი ევროდეპუტატი ანა ფოტიგა. რეგლამენტის თანახმად საკითხზე ჯერ დებატები გაიმართება, შემდეგ კი დოკუმენტს უყრიან კენჭს. Მოკლული გინტურის ოჯახს დაზარალებული სტატუსი 13 ნოემბერს მიენიჭა. Прокуратурам უფლება მონაცვლეთ მისი შვილი ცნო. Rusul ხელისუფლება მისი მოკავშირე საოკუპაციო რეჟიმის მიერ ჩადენილ დანაშაულს რო არ გამოიძიებს ეს ყველა ვიცი და არც მოითხოვს გამოძიებას, ველოდები ზუსტად იგივეს, რაც გვინახავს გასული 12 წლის მანძილზე. Მიჩქმალული მკვლელობა ჩვენი თანამოქალაქის, მიჩქმალული გადაცების ფაქტი, რუსების მოკავშირეები სანამ არიან ამ ქვეყნის სათავეში, ისინი არასდროს არანაირ ნაბიჯს არ გადადგავენ არც საკუთარი მოქალაქეების სიცოცხლის დასაცავად რუსებისგან, არც ჩვენი სახელმწიფო ინტერესების და არც ჩვენი ღირსების. დავაინიცირეთ დოკუმენტი პარლამენტში, რეზოლუცია, რომელიც მოითხოვს თამას გინტურის მკვლელების დასჯას და მათ შორის ამ პირების ტატუნაშვილი 402-ა სიაში შეყვანას. ახლა ტატუნაშვილი 402-ა სია რეალურად არ არის ქმედითი, რატომ? იმიტომ რომ რუსული რეჟიმი აწარმოებს კოლაბორაციონისტულ პოლიტიკას, რომლითაც არ სურს, რომ რუს ოკუპანტ მკვლელს დაერქვას თავის სახელი და შემდეგ ეროვნული, ისევე როგორც საერთაშორისო ბერკეტები იქნას გამოყენებული მათ დასასჯელად. ეს არის სისხლის სამართლის საქმე, მკვლელობის საქმე და ეს არის შესაბამისი უწყებების მუშაობის საგანი და ბუნებრივია მაქსიმალური ძალისხმევა იქნება გაწეული იმისათვის, რომ ამ სისხლის სამართლის საქმეზე დადგეს შესაბამისი სანქცია. ზოგადად არის მგრძნობიარე საკითხი და კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით შეიძლება არც იყოს მიზანშეწონილი ინფორმაციის სრულად გასაჯაროება. ამიტომ უწყებებს დაუტოვოთ სამუშაოდ ეს თემა. Manamde că Ana Potiga, major gintur și sastic, mkulelo bazem tavari arhis eter și saubra. Man ahmeș potabeli uț oda rusă bismir sa cartulos mokalakis, mkulelo bazda pirda pirskuarom, ezelian gaus provocația s cartuali halhis in ahmdek. Sora damitom, Europarlament arabi sumra ulesoba irthmat datahmda tamas gintur și mkulelo bisakit ris ris esrik și șetanas. Americii șerte bulistate bisel ce utoși mai carpenter că ambops rom rusatistuis, sarteșori sunt norme bis dar hueva, da udanașa uluade mene bis da hoțua, ახალი არ არის და ოკუპანტი ქვეყანა დღესაც აგრძელებს საქართველოს ტერიტორიაზე მცოცავ ოკუპაციას. Ეს ყველაფერი დაემთხვა მინის სესიას. Მოხდა საშინელი მკვლელობა და მე მაშინვე მიმართე ევროპარლამენტს, რომ როგორც გადაუდებელი და სასწრაფო საკითხი შეგვეტანა დღის წესრიგში. Მართლაც აღმაშფოთებელია საქართველოს მოქალაქის მკვლელობა რუსების მიერ და თანაც იმ დროს, როდესაც ევროკავშირი განიხილავდა კანდიდატის სტატუსის თემას. Უპირველეს ყოვლისა დავგმოთ ეს მკვლელობა. Ეს მოვლენა, რომელიც ამ ბოლო დროს მოხდა, 2008 წლის ომის შედეგია, როდესაც რუსეთმა საქართველოს ტერიტორია მიითვისა და მცოცავი ოკუპაციის პირობებში საქართველოს მიწებს იერთებს. ვიცით, რომ ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონსა და ოკუპირებულ აფხაზეთშიც ძალიან მძიმე სიტუაციაა. Მშვიდობიანი მოსახლეობის მკვლელობა ნამდვილად გვიჩვენებს, რაც ნიშნავს საერთაშორისო ნორმების დარღვევა, მაგრამ ეს არ არის ახალი რუსეთის ფედერაციისთვის. Polonetchi kartveli kali mokles. Polonuri medis informatsiit shemtkhova 21 noembers dilis 4 saatze nakiraveb sakhshi mokhta. Mkleli miimala is savaraudot aseve sakartvelos mokhalakia. Damatabeti detalebi jerjerobit utsnobia. Hutmeti წლის მოზარდის გარდაცვალების საქმეზე პოლიციამ სატვირთო მანქანის მძღოლი დააკავა. Გამოძიება ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევის მუხლით დაიწყო. Მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით კი დღეს ორთაჭალაში კალანდაძის ქუჩის მცხოვრებლები აქციას გამართავენ. Ადგილობრივები ამბობენ, რომ ქუჩის დასაწყისში ორი სკოლაა და ტერიტორიაზე მუდმივად უამრავი ბავშვია. აქ მიმდინარე მასშტაბური მშენებლობების გამო კი ხშირია სატვირთოების დაგორების, სამშენებლო მასალების ან სხვა ტვირთის გადმოვარდნის შემთხვევა, რაც ადამიანების სიცოცხლეს საფრთხეს უქმნის. Მოსახლეობა ხელისუფლებისგან პრობლემის გადაწყვეტას და უსაფრთხოების უზრუნველყოფას ითხოვს.
Cartulii oțneba sarcevno barierii zdați eva sarapirebs. Tunca opoziției snațelii tulis rom. Hut procenti ani barierii matuiz problema sarc armadgez datu oțneba surs. Șeudzlia barierii șvid procent amdețki gazartos. Amestin opoziții uri partie biznațelii. Sua partie ptangarția nebișe să zleblubas categoriul at gamoriț haus. Dauretos oțde oțhidzelis arcevno bși brzolas. Damu ukide bladapirebs. Meure națelii kidzale bizgartia neba sanicep supirata sobas dat tulis rom. Ertobliuat rusului heli suplebis damarțheba gațile. Bet martivi ikneba. Gamarjobis koalitsia natsionalur mozdroba strategia aghmashenobis amotsana gavidet pirvel adgilze amarchevnebshi chveni barieri 5% ver ikneba chveni barieri aris 40-45% romelis unda gadavlakhot amis gadalakhvas vapirebt da autsileblat khalktan ertad gavemarjobt amarchevnebshi iqo es bizina ivanishvili iqo es shemgom irakli kobakhidze mat aiges piroba rom barieris datsevdnen shemgom tkves rom Idem morigat ca da agdos opoziția. Și menea guapa iseti politicuri cultura da iseti democrația partii epșirom. Hot procent de imbarieri eclav iugosa iulira. Magram tu cartelul este ba arga agetep sau masă dar tonul pentru arga agetep. Tu masă arta cirda. Și nu vibrilot imbiro epșir apiro epșit. Și nu obuizeus cartelul este bista matzhe. Sa cartelul este mocala care bisum bravle sau bista cueta. Aris ara barieri scadela xua. An bravle partiul parlament. Holot armat, heli suplebis, șetsula. Oela partea de politicuri națională, unde cadet gasna bicevi romilz, masa ucătesu forma și moihuans, sarcenote, cioni amuțana, ahlaris, soret, lelos, structurul ligațilierebe. Partea sa cartelosui, arawistan, argaerti, arcet politicuri partea sa, argaerti, gaerti, andeba. Și asta de belia, da mi-i rep, cioni gundi gațilierebe, individualul politicosebit. 7% am negazardon barieri, am istuism zadu iknebit. Da, oela politicuri partea, un amuim zadosim istuism rost, ne va rapi șetsula. Arabireps, ჩვენ ჩაოლობრად დავიწყოთ 5% იანი ბარიერისთვის მზადება. Მე გულშემატკივრობ წინა გაერთიანების პროცესს, ანუ პროცესს, რომლის დროსაც თქვა ნაცვლად იმის რომ ეს რაღაცას ეკლექტური გაერთიანებები შეიქმნას, ამორჩეულისთვის გასაგები იყოს ვინ რატო წვილდება ერთმანეთთან. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ბარიერის 2%-ამდე დაწევის მოთხოვნით 2 დეკემბერს აქცია დაანონსდა. მოქალაქეები თბილისში თავისუფლების მოედანზე შეიკრიბებიან და ოცნების ხელისუფლებას ბარიერის 2%-ამდე დაწევის პირობას შეახსენებენ, რომელიც პირველად 2019 წელს გავრილოვის ღამეს გაიცა. მოგვიანებით ბარიერის დაწევის ვალდებულება შარლ მიშელის დოკუმენტიდან იყო განსაზღვრული, თუმცა ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ არაპირებენ 5%-იანი არაპირებენ 5%-იანი ბარიერის დაბლა დაწევას. Ჩვენ შევახსენებთ მართველ პარტიას ისევე როგორც ხალხს, რომ ბარიერის დაწევის მოთხოვნა, რომელიც ამდენი ხანი არსებობს საზოგადოებაში, ჯერ კიდევ არ შესრულებულა და თვითონ ბიძინა ივანიშვილმა ჯერ კიდევ 2019 წელს გააჟღერა ეს, რომ დაწევდა ამ ბარიერს. თუმცა შარშანს გადაგვაგდეს, შარშანწინაც გადაგვაგდეს და შესაბამისად ჩვენი მიზანია, რომ 2021 წელს პირველი მოსმენით ხარდაჭერილი კონსტიტუციური კანონი გავიდეს ბოლომდე. შაბათს 2 დეკემბერს საღამოს 8:00-ს ვიკრიბებით თავისუფლების მოედანზე და ვიწვევთ am ქვეყნის ყველა აქტიურ მოქალაქეს, ვისთვისაც მნიშვნელოვანია ამ ქვეყნის სახელმწიფოს განვითარება და წინსვლა. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში სურს სამართლიანად აისახოს ამომრჩეველთა უმაღლესი წარმომადგენლობითი ორგანოს დაკომპლექტებისას. საქართველოს მთავრობას მოუწოდებთ დაწიოს საარჩევნო ბარიერი. Europarlamentari Ana Potiga imedovnebs, rom sakartvelo kandidatis statusis miigebs. Tumtsa mtavar gamotsovad Eurokomisiis datkmebisa da rekomendatsiebis shesruleba rcheba da gadamtsqot rolsats tsored es faktori itamashebs. Kartveli opozitsionerebis azri ki orad iqopa. Natsils jera rom kartveli khalkhi imsakhurebs kandidatis status da kveqanas tsored khalkhis damsakhurebit miigebs. Mas meore natsili ki fikrobs rom kartveli otsnebis khelisuflebis gatskhadebuli anti-evropuli rusuli kursis gamo kveqana mati martvelobis pirobebshi Evropis natsili ver gaxteba. Ჯერდროკ კიდევ არის პოზიტიური დამოკიდებულება უკვე გამოხატეს ცალკეულ მომთავრობებმა. Მე იმედი მაქვს, რომ დადებითი გადაწყვეტილება იქნება, მაგრამ ისიც გასათვალისწინებელია, რომ ევროკავშირში არის განსხვავებული მოსაზრებები სხვადასხვა სახელმწიფოების მხრიდან და არის გამოწვევებიც. ამიტომ არ ვიცი საბოლოოდ რა მოხდება, მაგრამ მე მაინც იმედს ვიტოვებ, რომ საქართველოსთან დაკავშირებით იქნება დადებითი გადაწყვეტილება. იმ ფონზე, რომ საქართველოს ხელისუფლება მიზანმიმართულად არც ერთი მიმართულებით არ ცვლის არაფერს არატარებს რეფორმებს, რა თქმა უნდა
Ahona Molodini, Arai Saukateso, Gosos, European Commission, Gaget, Sori, Daskuna, Tasakatos Halhi, Ardak, Sajamito, Sakatos House, Produce Helisupleva, Hiladunaros, Sakatos, Sahemtipo, versus Europol Saptos, Sakme, Nogos for the Sake, Bureaucratic Daskun is Garda, Kid from Meta, the Kravagat Halisimboli, Political Moment, Istorogo Situatia, Kakanashi, Istoram de Taidatsuli, Kano Susan Soba, the Democratia, that Ramdet Gadaidga, Hialurina, Bijabromins, Reformistul, Impulsives, Achuinus. Aceste impulse mi trebuie să găsesc să tot ar arsevoz. Cartul de am recomandat să vișem sule bele araris, irobe bis, da, realurat, irobe bis, sule bada Europa, da, mugi de bule arce în ebze, da, arce în ebice, are baze. Rogul ceau, are arce în ebze, arce de gihneba, iscan sa zgros, ce înțeau alt europisken, tu ți-au alt rusetesken. Cele suple bam gage, da, cum e la periri, si-ți armod genat, ce gozlo, dar ce gozlo, mi-i stus rosa cartoz, vermie, ro, candidati status. Rogul sunt ahet, Eurocomisie, recomandații, context, ce cartul e halhi, zalis, hmeam, gai marjoa, cele suple bis, si borot, eze, da, mi-i zalian, didi, medii, mi-au xrom, decembrie, șuarit, scopsi, sa cartul, mi-i reps, candidati status. Sunt Europa, mi-a dat clarul, cartul m-a făcut, da, im sahura, gai ne status, es, didi, singa. Când mulți navigia, dați șanse să mă uit, dar am văzut că rogorțele supleba ICCO, dar am uim dura, da, sau le liderebi, am așa ceva, tauzi gaulena iconie. S-a când gaulena dinare, mainz, asi procentul teoric cu trocoptul, am văzut că va საქართველოს პრეზიდენტი საქართველოს მოქალაქეობის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებებით უკმა ყოფილოა სალომე ზურაბიშვილმა ათონელის რეზიდენციაში გამართულ შეხვედრაზე განმარტა, რატომ არ დაადო ვეტო კანონს იმის მიუხედავად, რომ არ მოსწონს. პრეზიდენტი ამბობს, რომ საქართველოს მოქალაქეობის მიღების მსურველთა რაოდენობა გაზრდილია, როგორც ემიგრაციაში მყოფი პირების მხრიდან, ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოქალაქეებისგანაც. სწორედ ამიტომ პრეზიდენტი ხელისუფლებას მოუწოდებს გაიაზროს, თუ რა მნიშვნელობა ექნება ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებლებისთვის მოქალაქეობის ავტომატურად დაბრუნებას. ზურაბიშვილმა პარლამენტში მყოფ პარტიებსაც მიმართა, რომ ეს ინიციატივა საკანონმდებლო ორგანოში დაინიცირონ. მიღებული იქნა პარლამენტში ახალი ცვლილებები მოქალაქეობის ორგანულ კანონში, რომელიც რეალურად არც ერთ ცვლილებას არ წარმოადგენს. თუ რამე ოდნავ სტრატეგია გაგვაჩნია, ან ხედვა იმისი, თუ როგორი უნდა იყოს ჩვენი ხვალინდელი ურთიერთობა ოკუპირებულ ტერიტორიებთან, ჩვენ უნდა გამოგვეცხადებინა, რომ ავტომატურად უბრუნებთ მოქალაქეობას ყველა იმ ადამიანს, რომელიც დაბადებული არის საქართველოს ტერიტორიაზე. პოლიტიკურ პარტიებს, ვისაც შეუძლია, რომ ინიციატივა მიიღოს პარლამენტში, მინდა რომ მოუწოდო, რომ ამ კუთხით შეიტანონ ინიციატივა. როგორც საქართველოში დაბადებული გაზრდილი ადამიანების შემთხვევაში, სახელმწიფო, რა თქმა უნდა, უნდა ჰქონდეს უფრო ლიბერალური პოლიტიკა და უფრო მარტივად უნდა ხერხდებოდეს მათ მიერ საქართველოს მოქალაქეობის დაბრუნება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მეორე მხრივ, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ დღეს ქართველოსების ხელისუფლების პირობებში ძალიან ბევრ რუსეთის ფედერაციის მოქალაქეს მიენიჭა საქართველოს მოქალაქეობა და აი ამ კუთხით არის სიფრთხილე საჭირო და არა იმ კუთხით, რომ ქართველი ემიგრანტი ან ქართული წარმოშობის ადამიანი შესაბამისი უსაფრთხოების პროცედურების გავლის შემდეგ ვერ იღებდეს საქართველოს მოქალაქეობას უკან. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 10:00-ზე დაბრუნდება.